ესე იგი დღეს თავდება რამდენიმე თვიანი მარათონი. ასე რომ ესე იგი ამ ბიუჯეტთან დაკავშირებით ჩვენ გვქონდა საუბრები ჯერ კომიტეტებზე, პირველ წადგენისას, მეორე წადგენისას. კარგია რომ ჩვენს არ გვევალებოდა, მაგრამ უკვე მესამე წადგენისას ბიუჯეტი ჩვენ გაერთიანებულ კომიტეტებს თავზე განვიხილეთ. ამიტომ ალბათ ეს ყველაფერი ერთის შემადგენელი ნაწილია ყველაფერი, ამიტომ ნამდვილად აღარ მინდა დღეს ვილაპარაკო იმ წვლილებებზე, რა ჩვენ წინა თქვათ განხილვების დროს ჰქონდა, მაგრამ ერთი რამ უნდა ვთქვა და ნაკლებად მინდა კიდე მიმართო თქვათ ოპონენტებს და სულ ერთი რამ მე მაინც მინდა ვთქვა, რომ აი თითქოს ითქვა, რომ აი ესეთის გამოიტანეთ აზრი, რომ თითქოს აი პრობლემები არ არსებობს, აი ესეთი ღვეს მოხსენებაო. რა თქმა უნდა, ეს არ იყო მდიდარი ქვეყნის მთავრობის წარმომადგენლის გამოსვლა და ალბათ ასეთ შეფასებები, რაც არის, აბსოლუტურად არის არასწორი. აქვე იყო საუბარი იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოხდა საშუალება, ამაზე უპასუხა მინისტრმა, ალბათ თუ კიდევ იქნება მსგავსი კითხვა, არ არის ზნელი, რომ ეს რეზერვები რაც იქნა გამონახული მეორე წადგენი და პირველი და მეორე წადგენი და მესამე წადგენაზე, სწორედ იმ დინამიკაშია, იმ ეკონომიკური ზრდის პარამეტრებშია, რომელმაც ჩვენ მოგვცა უფრო მეტი ოპტიმიზმის საფუძველი და კარგია, რომ გამოინახა საშუალებები ასეთი მნიშვნელოვანი მიმართულების, საპენსიო და ასევე საგაზაფხულო ხნის მნიშვნელოვანი თქვათ მიმართულების თქვათ გათვალისწინება. რა შეეხება, მე ახლა დღეს მართლა მქონდა იმედი, რომ ეს 456 მილიონზე ზღაპარი დავამთავრო. დამურჟეო, დამთავრებული არისო, აქ კიდევ იყოს საუბარი, ის კი არის, ისიც კითხეს, აი ხელფასების დაშიო ამ მიმართულებაში თავდაცვის აგზდები არ არისო. ერთი რამ მინდა თქვა, რომ ესე იგი, ერთი რამ მინდა გთხოვოთ, რომ ნუ ებრძვით არითმეტიკას. არითმეტიკასთან შეუძლებელია გამარჯვება, არითმეტიკასთან ყველა ვარცხდება. ეს არითმეტიკა იყო, ეს ხოვობა 456 მილიონი და აქედან გამომდინარე, არ გონი ესე იგი რაიმე კითხვა დარჩენილიყო მიმართულებით და არისო ალბათ სწორი, რომ აქ კიდევ ერთხელ ესე იგი ჩვენ კიდევ ქონდა ვთქვათ გარკვეული ვთქვათ აზრები. რაც შეეხება ახლა ბატონი კაკო არ არის ახლა ბობოხიძე, აქ ლაპარაკობდა ადგილობრივი თვითმმართველობის რაღაც პრობლემებზე. ახლა ჩვენ ვიხილავთ სახელმწიფო ბიუჯეტს, ცენტრალურ ბიუჯეტს. რა თქმა უნდა, პრობლემები ალბათ არის ადგილებზე, მაგრამ არ ფიქრობო ეს სივრცე იყოს სალაპარაკო სივრცე, სადაც ამ თემაზე უნდა ვილაპარაკოთ. იქ ადგილებზე ჩვენ საგრებულები ავირჩიეთ და ამ პრობლემებზე თან მაჟორიტარია თვითონაც და ამ პრობლემებზე, მაგალითად მე ჩემთან ასულ პრობლემებზე საუბრობ და უკეთესია იმ პრობლემებზე ჩვენ ადგილებზე. მე მინდა ერთი რამ თქვა, ეს ნამდვილად არ არის საარჩევნო წლის ბიუჯეტი. სწორედ რომ უმჯობესია იფიქრო ქვეყნის ფინანსურ დგადობაზე, იფიქრო მთავარი პრობლემებზე და არ არჩევნებზე. ეს ბიუჯეტი ამის მაგალითია. მე სრულიად არწმუნებული ვარ, თქვენს კარგად გასული ვთქვათ 20-წლეული, 30-წლეული ზუგადის მაგალითები, როგორ დგებოდა საარჩევნო წლის ბიუჯეტები და როგორ იყო თავდაპირველი ბიუჯეტში ყველაზე მეტი საარჩევნო კომპონენტი, ვთქვათ პენსიის დაკავშირებით, შემდეგ გაჩნდა ეს ჩანაწერები და არა ამ ეტაპზე. ერთი რამ მინდა თქვა, რასაკვირველია, ეს არ არის ის ბიუჯეტი, რომელიც გააცნობს ყველა პრობლემას. ერთი რამ აქ სამწუხარო ჩემმა ერთმა კოლეგამ რაღაც ინტელექტუალური დამსახურებებზე დაიწყო საუბარი, ერთი რამ უნდა გიკითხათ, რომ ისეთი გამართული სისტემა, ისეთი სპეციალისტები, როგორც დღეს არიან არამარტო ფინანსთა სამინისტროში და არამარტო იქ, ეს არის ძალიან კარგი, ეს არის ძალიან ერთ-ერთი მთავარი მიღწევა. ავდექით და თქვა, თუ იქნება საშუალება განაწილონ ბევრი ფული, მოუვარო ნაფულს, ამასაც უკეთ მოუვლია. მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგად მუშაობს სახაზინო სისტემა, აი ხაზინა წელს ძალიან დიდი დამატება მიიღო, იმით რომ თვითმმართველობები გადავიდნენ, მომავალ წელს კიდევ მეტი თქვა ძალისხმევა დაჭირდებათ, მაგრამ ფაქტია, ამ სისტემა კარგად იმუშავა და სწორედ კონტროლები ადგილზეც იყოს თქვა უფრო მნიშვნელოვანი, ამ ვითარებას ძალიან ესე იგი სერიოზული ნაბიჯები გადაიდგა. მე ეხლა როგორც ჩემი მაჟორიტარული ვოლკის წარმომადგენელი ისე ვისაუბრებ. რა თქმა უნდა, ეს არ არის ბიუჯეტი, რომელიც ყველა ადამიანამდე ისე მივაროთ და აკმაყოფილოს, ალბათ ძალიან ბევრი მოთხოვნა, მაგრამ აი აქ მოვა ხელში ამ ბოლო სამი წლის განმავლობაში ჩემთან ხარაგაულში გაკეთებული უამრავი პროექტი. უამრავი პროექტი კიდევ წარმოუდგენელი იყო ჩემთვისაც კი, რომ ეთქვათ, აი სამი წლის უკან თუნდაც საარჩევნო შეხვედრებზე რომ დავდიოდი, რომ ვთქვათ ერთ-ერთ ზონაში, ესეთ წოდებული კიცხი ზონა, სადაც ყველა ადმინისტრაციული ერთეული ცენტრი მიდის, ასფალტიანი გზა,
ისრომ ისრომ აშენდა 7 ახალი საბავშვო ბაღი, აშენდა ძალიან ბევრი ობიექტი, მიმდინარეობს 2 მილიონი ძდება სამავთყოფო მშენებლობა, ამბულატორია აშენდა და ასევე ისრომ ჩუმათელეთის ზესტაფონის საავტომობილო გზაც უკვე რეალობა და მომავალზე სიცხება. სწორედ ეს ნიშნავს, რომ არ არის ეს ბიუჯეტი ადმინისტრაციული ბიუჯეტი. კაპიტალური ხარჯები ძალიან მნიშვნელოვანია ამ ბიუჯეტში. რა თქმა უნდა, ხარვეზები არის. აქ ბატონი დავითიც პროფესიულს დაბარაგობდა თქვენ პროგრამ ბიუჯეტის დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ეს არ არის ისეთი ბიუჯეტი, როგორც აი პროგრამულ შეესაბამება ბოლომდე, მაგრამ ხომ გაჩნდა იქ სერიოზული პროგრამები. დასაგრულია, თქვათ მინისტრს მოუწია პასუხის გაცემა ზოგი კითხვაზე, თქვათ ეს თქვათ სხვა სამინისტრო უპასუხო, იყო ასეთ პასუხიც, რა ქვია, უნდა უპასუხოსო. ალბათ ეს რა თქმა უნდა ფინანსის სამინისტრო აკლას ყველა სამინისტრო ჭირდება, რომ ეს ბიუჯეტები, რაც არის წარმოდგენილი ყველაფერი, ისეთ თქვათ ისე მიიტანოს, ისე შეიკრას, რომ უფრო მეტად პროგრამული იყოს ყველა წლის ბიუჯეტი, უფრო მეტად ემგვას ემსგავსება პროგრამული ბიუჯეტს და არა მარტო ცენტრალური ბიუჯეტის შეხედვაში და აქედან გამომდინარე არ შეიძლება კმაყოფილება არ გამოხატო. მე აქ გამოდივარ ეს რესპუბლიკელების სახელი, ჩვენ მხარს უჭერთ წარმოდგენილ ბიუჯეტს, ეს ბიუჯეტის გამოწვევა და მე სრული იმედი მაქვს, რომ 2016 წლის ბიუჯეტი გაუძლებს იმ გამოწვევებს, რაც ზოგადად დგას ჩვენი ქვეყნის წინაშე. დიდი მადლობა.